თამარ კორძაია. თამარ ადგილიდან სურს. მოგესალმებით, ქალბატონო ეკა, მე მინდა ნოდა რებანოიძის შეკითხვასთან დაკავშირებით პირველ რიგში აღვნიშნო ის, რომ თქვენი პასუხი პოლიტიკურ ქვენ, ასე ვთქვათ, კონტექსტებთან დაკავშირებით ნამდვილად იყო მიუღებელი, უადგილო და ორაზროვანი, იმიტომ რომ არც ბატონ ნოდარს, არც ერთ რესპუბლიკელს არ აქვს იმის პრობლემა, რომ ჩვენი პოზიციები გამოვხატოთ ღია და ეს იცის ყველა. ამიტომ გთხოვთ, რომ მომავალში ეს გაითვალისწინოთ. ეხლა კონსტრუქციულად გთავაზობთ მეოცე მუხთან დაკავშირებით, რომელზეც ბატონ ნოდარი სვამდა შეკითხვას, ამ მუხლის გარეშე უყაროთ კენჭი და შევხვდეთ თავად თქვენთან ერთად ვალდორფის სკოლის წარმომადგენლებს და ბევრ სუბიექტს, რომელიც თვლის, რომ მეოცე მუხლი არის პრობლემული და გავაგრძელოთ პროფესიულად ამ მეოცე მუხთან დაკავშირებით მუშაობა, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ ეს პროექტი არის წინ გადადგმული ნაბიჯი, რეალურად არ იყო ეს სფერო დარეგულირებული და ამიტომაც გვინდა, რომ ზუსტადაც რომ ნორმალურ ჭრილში გავაგრძელოთ ურთიერთობა და გთხოვთ მეოცე მუხლის გარეშე უყაროთ დღეს ამ კანონს კენჭი.